საღამოშვიდობისა დღის მთავარ თემებს ეთუნა ინსპირველი გაგაცნობთ. მეორე დღეა სვანეთის სტიქიას ებრძვის ჭუბერში ისევ წვიმს უხვი ნალექის გამომდინარეებში წყლის დონემ ისევ მოიმატა. ადგილზე რჩებიან მესტიის მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები, ლტოლვითა და განსახლების მინისტრი სოზარ სუბარი, რომელიც პრემიერის გადაწყვეტილებით საკოორდინაციო საბჭოს სპიკერად დაინიშნა. სწორედ სოზარ სუბართან ერთად ჩვენი კორესპონდენტი გიორგი კიკაბიძე მოგვაწვდის ბოლო ინფორმაციებს სტიქიის ეპიცენტრიდან. Ეთუნა უკვე თითქმის მესამე დღეა სტიქიას ებრძვის სოფელი ჭუბერი აქ ნენელა სხვადასხვაგვარად ვითარდება მოვლენები სულ ცოტა ხნის წინ წვიმდა თუმცა შემდეგ წვიმამ გადაიღო ჩემთან ერთად იმყოფება უკვე შენ როგორც აღნიშნე სოზარ სუბარი რომელიც არის საგანგებო შტაბის სპიკერი და ის გვაწვდის მედიის წარმომადგენლებს ინფორმაციას და განახლებულ ინფორმაციას ჩვენ მთელი დღის განმავლობაში გიმყოფოდით ახლა ჩემთან ერთად იმყოფება ფრიდონ ცინდელიანი, რომლის სახლიც მასშტაბურმა სტიქიამ შეიწირა. ბატონო ფრიდონ, დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო და გვერდობით პირდაპირ ეთერში, რომ გვითხრათ ახლა თქვენი სახლი სრულად არის განადგურებული, ფაქტობრივად იქ ცხოვრება შეუძლებელია, სად იმყოფებით ახლა? ეხლა ამჟამად ჩემი ძმის სახლში ვიმყოფებით. ქვედა სოფელში. იქ ჩემს განადგურებულ სახლში ცხოვრება კი არა, ეგ შესვლაც ვერ შევძელით, ახლა მწუთში ავედით ისე, მაგრამ ვერ შევძელით რა. დანგრეულია ფაქტიურად, ნახევარი სახლი წაიღო მდინარემ, ნახევარი დარჩენილია, მაგრამ კუნძულზე დგას სავითის რა, დარჩენილი პატარა ის ნარჩენები. მეორე სახლი თითქმის ის იგივე სახლი წამებში წაიღო რა, ვერაფერი ვერ მოვასწარი. ბატონ ფრიდონ, ეს დღეს მოსალოდნელიც იყო თქვენ ჩვენ როდესაც ვიმყოფებოდით თქვენ სახლში დღის პირველ ნახევარში, ნივთები გამოგქონდათ სახლიდან და ეს ისეთი მოსალოდნელიც იყო. როგორია ხელისუფლების რეაგირება დღეს ჩვენ როდესაც აქ ჩავწერეთ სტიქიის ზონაში როდესაც იმყოფებოდა მთავრობის მეთაური მამუკა ბახტაძე თქვა რომ მას თქვენ უზრუნველყოფილი იქნებოდით საცხოვრებელი ფართით და ხომ არ გისაუბრეთ ამასთან დაკავშირებით ხელისუფლების წარმომადგენლებთან? კი დაგვპირდნენ ბატონო ჩემო ყველაფერში ხელშეგიწყობთო და მოველოდით ამ დონის კატასტროფას და ამდენ ცუდ ამბავს მართლა არ მოველოდით. არავინ არ მოველოდა ისეთი რაღაცა მოხდა. ჩვენ ასეთი მასშტაბური სტიქი აქ ოდესმე ყოფილა? არ არსებობს, არავის არ ახსოვს. და უფრო საშიშ ადგილებში ნაკლებად დააზიანა ნაკლებად იმას ქნა და არავინ არ ფიქრობდა აქ მით უმეტეს ჩემთან. სასწაული ქნა, თორე ახლა მთავრობის მხრიდან ტექნიკა მოიყვანეს, ყველაფერი ყურადღება, ვერაფერი ვერ ქნეს რა, ყრიდით, ქვებს, ხებს მიქონდა ეგრევე რა, რაც შეგვეძლოთ საკუთარი სახსრებით ტროსებს მივაბამდით, მაგრამ გლეჯდა მიქონდა, ყველაფერი მიქონდა. ხან იქით გადადიოდა მდინარე, ხან აქით მთავარი მსხვერპლი რო არ არის, ესაა მთავარი, მაგრამ ისე მიწასთან გაგვასწორა რა. დიდი მადლობა, ჩვენ ახლა შეგვიძლია პირდაპირ ეთერში გავესაუბროთ სოზარ სუბარს. ბატონ სოზარ, დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ისევ დღის ამბებში ჩვენს ეთერში. რა ბოლო ინფორმაცია შეგვიძლია ამ ეტაპზე მივაწოდოთ მოსახლეობას? ისე მინდა ჯერ კიდევ სანამ სახლი მთელი იყო, მანამდე თქვა ბატონმა ფრიდონმა და სიტყვები გავიმეორო, მათ თვითონაც ვამნუგეშო ამ სიტყვებით, რომ თავარი ადამიანი იყოს ცოცხალი და ადამიანური ცნობილი არ იყოს დანარჩენი ადამიანის ხელით გაკეთებულს ადამიანივე გააკეთებსო და ამ ხრივ მარტო არ იქნება ნამდვილად. პირადად გადავეცი პრემიერ-მინისტრის დანაბარები, რომ მას ექნება ღირსეული საცხოვრებელი სახლი, თვითონაც ძალიან ღირსეული ადამიანია. ამ თვითონ მდგომარეობა უცვლელია, არ უარესდება, თუმცა ჯერჯერობით გაუმჯობესებაზე ლაპარაკიც ძალიან გვიჭირს, იმიტომ რომ ნალექი მოდის ისევ მეტნაკლები ინტენსივობით, ხან იკლებს, ხან იმატებს, მდინარე ისევ იმ ოდენობით მოდის, თუმცა უკეთესობა გვაქვს იმ ხრივ, რომ სოფელში შემოსულია ძალიან დიდი რაოდენობით ტექნიკა, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ ლოკალურად მოვახერხოთ რეაგირება იმ საფრთხეებზე, რომელიც პერიოდულად ადამიანია ბატონ სოზარ ევაკუირებული სწორედ სოფელ ჭუბერიდან ამ ეტაპზე. 20 ოჯახზე მეტი არის ევაკუირებული საკუთარი სახლებიდან, ოღონდ ევაკუირებული არ ნიშნავს, რომ ისინი სადღაც შორს არიან წაყვანილები, ისინი გადასული არიან მეზობლებთან, ნათესავებთან იმ სახლებში, რომელიც შეიძლება სულაც 100 მეტრის დაშორებით იყოს, მაგრამ იყოს უსაფრთხო.
ვთქვათ, სოფლის ფარგლებს არ გასცილებია არავინ. მთელ პერიმეტრზე, მთელ მდინარის სიგრძეზე არიან განლაგებული პოლიციელებიც, არიან განლაგებული მაშველები, ისინი აკონტროლებენ და თუ კი სადმე კონკრეტული საფრთხე შეიქმნება, ევაკუაციის საჭიროება გაჩნდება, მაშინვე მოხდება დამატებითი ადამიანების ევაკუება. ამ ეტაპზე პანიკის საფუძველი არ არსებობს, ხო? პანიკის საფუძველი ნამდვილად არ არსებობს და სპეციალისტებიც გვარწმუნებენ, რომლებმაც მოიარეს მთელი ხეობა, რომ ძირითადი მასა როგორ ჩანს უკვე ჩამოსულია, თუმცა პატარ-პატარა კერები ჯერ კიდევ დარჩენილია და ბევრი რამე არის დამოკიდებული იმაზე, თუ ამინდები როგორი იქნება. ასელოდებით ხვალზე როგორ განვითარდება მოვლენები, როგორია საგანგებო შტაბის სამომავლო გეგმები? შტაბი აგრძელებს მუშაობას, ბუნებრივია, დღის განმავლობაში აი საღამოსკენ უკვე შემოვიდა კიდე არაერთი ტექნიკა, ხვალ სავარაუდოდ 20-ზე მეტი მძიმე ტექნიკა იქნება მობილიზებული და პირველი რიგის ამოცანა არის ისევ სოფლის შემოსასვლელი გზის გადარჩენა, რომ ადამიანების მიმოსვლა იყოს თავისუფალი. აი სანამ ჩვენ ლაპარაკობთ, კიდე გაძლიერდა წვიმა, ეს რაღაცა ბოლო რამდენიმე საათის განმავლობაში მუდმივ ესეთი პროცესია. თუ მიაწოდოთ ბოლო ინფორმაცია პრემიერ-მინისტრს. ალბათ გამიჭირდება გითხრათ რა არის ჩემი ამ განწყობის საფუძველი, თუმცა რატომღაც მგონია, რომ ხვალ შუა დღის მერე უფრო სტაბილურ ვითარებაში ვიქნებით და მდინარეც შეიძლება წავიდეს კლებისკენ. პრემიერ-მინისტრთან ბუნებრივია მაქვს ძალიან ხშირი ურთიერთობა, ხშირი კომუნიკაცია და მან იცის ყველაფერი, რაც ხდება ამ წუთებში აქ ნებისმიერ ეტაპზე და შესაბამისად შტაბის გადაწყვეტილებების თვითონაც იცის და თვითონაც მერე იღებს შესაბამის გადაწყვეტილებას, თუ რა უნდა გავაკეთოთ და როგორ უნდა გავაკეთოთ. დიდი მადლობა, პირდაპირ ეთერში საუბრობდა სოზარ სუბარი. აი ასეთი მდგომარეობა ამ წუთებში სოფელ ჭუბერში ჩვენ სანამ ჩაგერთვებოდით აქ წვიმა არ იყო, თუმცა რამდენიმე წუთის წინ ისევ გაწვიმდა ეს წვიმა, რასაკვირველია, გამოიწვევს მოსახლეობაში პანიკას, როგორც იცით, 10-ზე მეტი ოჯახია გარესამყაროს მოწყვეტილი და თქვენ პირდაპირ ეთერში მოისმინეთ სოზარ სუბარის კომენტარი იმასთან დაკავშირებით, რომ მოხდება ყველა ადამიანის ევაკუირება დროულად, თუ კი ამის საჭიროება რეალურად გახდება, რაც შეეხება ხვალინდელ დღეს, როგორც თავად სოზარ სუბარისგან მოისმინეთ, თქვენ ხვალ განაახლებს სპეციალური ტექნიკა ისევ მუშაობას, დაახლოებით 20-მდე ტექნიკა და ხვალ უშუალოდ განახლდება კიდევ ინფორმაცია და საგანგებო შტაბის სპიკერი საზოგადოებას ინფორმაციას მიაწვდის განახლებულად 1 საათში ერთხელ. აი ასეთია ვითარება ამ წუთებში სოფელ ჭუბერში. მადლობა ბოლო ინფორმაციების სტიქის ეპიცენტრიდან გიორგი კიკაბიძე მოგვაწოდა, რომელიც უკვე მეორე დღეა ჭუბერში იმყოფება და უშუალოდ ადევნებს თვალს არსებულ ვითარებას. რამდენიმე საათის წინ კი ძლიერი წვიმის გამო მდინარე ნენსკრაში წყლის დონე მოიმატა და ცინდელიანების საცხოვრებელი სახლის ნაწილი წაიღო. ოჯახის წევრებმა მეზობლებისა და მაშველების დახმარებით სახლიდან ნივთების ნაწილის გამოტანა მოასწრო. ჭუბერიდან იმ მოსახლეობის ევაკუაციაც განხორციელდა, რომლებიც განსაკუთრებით საშიშ ზონაში ცხოვრობს ან უსახლკაროდ დარჩა. ზარალი მასშტაბურია, წაღებულია ხიდების, სამანქანო გზები, დანგრეულია ინფრასტრუქტურა და დაზიანებულია 21 საცხოვრებელი სახლი. სტიქის ეპიცენტრში დღეს პრემიერით ჩავიდა. ეს სახლი სოფელ ჭუბერში ცინდელიანების ოჯახს ეკუთვნოდა. მათი ევაკუაცია წყლის მოვარდნამდე რამდენიმე საათით ადრე განხორციელდა. დღის მეორე ნახევარში მოსულმა უხმან ალექმა ადიდებული მდინარის კიდევ უფრო ადიდება გამოიწვია. მდინარემ კალაპოტი შეიცვალა და სახლს საყრდენი კედელი გამოაცალა. იგივე საფრთხე ემუქრება მდინარე ნენსკრას მახლობლად მდებარე კიდევ რამდენიმე სახლს. თქვენ ძალწვალწინ ნახეთ, რომ სახლის ნაწილი კიდე ჩამოინგრა. სავარაუდოდ ეს მდინარე აქეთ რაც მოდის ამ სახლის გადარჩენას შეუძლებელიც არის და ისედაც დანგრეულია სახლი. ჯერჯერობით ახლა მძიმე ტექნიკა მუშაობს იმაზე, რომ მეორე სახლის გადარჩენა მოახერხოთ. თუმცა დანამდვილებით რომ ამას მოვახრებთ ძალიან ძნელია თქმა, იმიტომ რომ მდინარემ პრაქტიკულად იცვალა კალაპოტით. რა გავდივართ რა, მე მგონი სახლებს წაიღებს მდინარე, დიდდება და დიდდება. და რასაც ვასწრებთ, ახლა იმ სახლიდან ყველაფერი წაიღო, ეს საზაფხულო სახლი რომ მქონდა. მივდივარ აქ, მაგავიდეს ადმე. ახლა ახლობებში თავასადმე და აქედან თუ გადმოვიდა ვაფშე სახსაც წაიღებს მოკლე ხანში. ჭუბერის მოსახლეობის ბედი ახლა მხოლოდ ამინძეა დამოკიდებული. თუ ხეობაში ისევ იწვიმებს, შესაძლოა სტიქია კვლავ განმეორდეს. მდინარეს მოგლეჯილი ხეები მოაქვს. მოსახლეობის ნაწილი, რომელიც მდინარე ნენსკრას მახლობლად ცხოვრობს, ნელ-ნელა საცხოვრებელ სახლებს ტოვებს. სამყაროს მოწყვეტილი ქვია მთლიანად იმხარეს. ასე ზემოთ ამხარეს. რა ვიცი, ბევრი პატარ-პატარა სოფლები.
უბნები არის მოწყვეტილი სამყაროს და გზაც მიაქვს. იმატებს კიდევ აი აქ ოჯახში შევარდა ახლა წყალი და შეწუხებულები ვართ პირდაპირ. ყველას ეშინია მთელი ღამე არ გვიძინია წუხელ არ წუხელ კი არა ალბათ ერთი თვე არ დამეძინება ნორმალურად და ძალიან საშიში მდგომარეობაა. ახლა გუშინდელს დღეს რამოდენიმე ოჯახი დაემატა კიდე. მთის მასის ჩამოშლის შედეგად ადიდებულმა მდინარე ჭუბერის თემის სოფლებთან დამაკავშირებელი 6-ვე ხიდი წაიღო. 10-მდე სოფელი გარე სამყაროსაა მოწყვეტილი. სტიქიის გამო ხეობიდან მოსახლეობის ევაკუაციაც განხორციელდა. სამაშველო სამსახურებმა ბეჩოს ხეობაში, რომელიც ასევე მოწყდა გარე სამყაროს, ერთი ადამიანი გადაარჩინეს. ოფიციალური ინფორმაციით ამ დრომდე მსხვერპლი არ არის. აი იმ წუთში, როდესაც ეს ადამიანი წყნილიდან იქნა მოყვანილი, სანამ ნაპირზე გადასმა მოხდებოდა მისი უზარმაზარი ხე ჩამოატარა მდინარემ და ის ადგილი წალეკა, სადაც ეს გადაიდა. ეს არაფერი არ არის საჩვენებლად რო გამოვიდნენ ის. მეტი ტექნიკა რო საწყისი სოფელი რო არის, იქიდან რო ჩამოუყვეთ ასე, რომ კალაპოტი თავის ადგილას გაუშვა. ცუდი ამინდია გამოცხადებული, კიდო წვიმა იწყებს, კიდო მოიმატებს და ეს ძალიანად წავა ეს გზა. სტიქიამ საავტომობილო გზები და ელექტროგადამცემი ხაზებიც დააზიანა, თუმცა მოსახლეობის დიდ ნაწილს ამ დროისთვის ელექტროენერგიის მიწოდება აღუდგათ. უმეტესი ნაწილი ახლა ჩართულია, დარჩენილი ნაწილი მომხმარებლების შესართავად, როგორც კი საშუალება გვექნება მუშაობის განახლების, ადგილზე ვართ მობილიზებული და განვაახლებთ საქმენის სამუშაოებს. სტიქიის სალიკვიდაციო სამუშაოებს ადგილზე მთავრობის მეთაური და მინისტრთა კაბინეტის წევრები გაეცნენ. მამუკა ბახტაძის თქმით, ხეობაში მომხდარი სტიქიის შემდეგ დღის წესრიგში დადგა სწრაფი შეტყობინების სისტემების მეტი რაოდენობით განთავსება. პრემიერმა სტიქიის გამომწვევ შესაძლო მიზეზებზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ ამ პროცესს ხელი ხეების უსისტემო ჭრამ შეუწყო. ადგილზე შექმნილია საგანგებო შტაბი, რათა სტიქიის შედეგად რთული ვითარების თავიდან აცილება მოხდეს. კიდევ ერთხელ დაადასტურა ამ ფაქტმა ის, რომ ჩვენ აქტიურად უნდა განავითაროთ ადრეული შეტყობინების სისტემები. ადგილი ჰქონდა უხინალექის მოსვლას, მყისიერ მოსვლას, ამას გამოიწვია ეს სტიქიური უბედურება. და მივიღეთ ზომები, რომ პირველ რიგში შეგვენარჩუნებინა გზების ის მონაკვეთები, რომელსაც საფრთხე ეკუთვნებოდა გზის წალღების და გამორეწვის. დღეს ჩვენ მოვახერხეთ ცოტა ხნის წინ, რომ გადაგვერჩინა ერთ-ერთი მონაკვეთი, რომელსაც საფრთხე ემუქრებოდა. მდინარე სვანეთში იმ ხეობაში ადიდდა, სადაც ნენსკრა ჰიდრო, ნენსკრა ჰესს აშენებს. სტიქიის გამომწვევი მიზეზები ჯერჯერობით უცნობია. ჰესის მშენებლობასთან სტიქიის კავშირს არ გამორიცხავენ გეოლოგები, რომლებიც ადგილზე ჩასვლას და სტიქიის გამომწვევი მიზეზის დადგენას ამ დრომდე ვერ ახერხებენ. ეს ნენსკრას შენაკადზე მოხდა და გამოიწვია ნენსკრას ადიდება ჩვენი ინფორმაციით. ნენსკრას სათავეებთან არის იმ ჰესის მშენებლობა. მეორე, რაც არის მნიშვნელოვანი და არ უნდა გამოგრჩეს ყურადღებიდან, ეს არის მესტიაჭალის პრობლემა. იქ იყო ხელოვნური ხიდი გაკეთებული, უკვე ის ხიდიც ის ამოვსებულია მთლიანად ის მინები, რომლებიც ჩადებულია. იმისი 1% არ ადიდებულა ეხლა, რასაც საერთოდ მესტიაჭალა შესაძლებელია პოტენციალი აქვს, ამ ეტაპზე ადიდდა. ჭუბერში ამინდის გაუარესებაა მოსაოდნელი, ადგილზე მობილიზებულია დამატებითი სამაშველო ჯგუფები და ტექნიკა. ზარალის დათვლა ამ დრომდე ვერ ხერხდება. შალვა შავგულიძე, შალვა თადუმაძე და ნინო გოგნიაშვილი მთავარი პროკურორების 3 კანდიდატი ცნობილია. ტვირების საპროკურორო საბჭოს წარუდგინა არა საბჭოს თავმჯდომარემ იუსტიციის მინისტრ მათია წულუკიანმა, არამედ მისმა მოადგილემ მიხეილ სარჯვალაძემ. ამის შემდეგ ჯერი უკვე საპროკურორო საბჭოზეა, სადაც კანდიდატებს 4 შაბათს მოусმენენ. ვისურს მთავარი ბრალდებელის პოზიციის დაკავება და რა გეგმები აქვთ კანდიდატებს, ნახეთ ლუკა ხაჩიძის სიუჟეტში. საქართველოს მთავარი პროკურორის თანამდებობის დასაკავებლად დღეიდან 3 კანდიდატი იბრძვის. იუსტიციის სამინისტროს გადაწყვეტილებით პოსტის დასაკავებლად საპროკურორო საბჭოს წინაშე შალვა თადუმაძე, შალვა შავგულიძე და ნინო გოგნიაშვილი წარსდგებიან. შერჩევისას მხედველობაში იქნა მიღებული წარმოდგენილ პირთა როგორც განათლება და პროფესიული გამოცდილება, ასევე ისეთი პიროვნული მახასიათებლები, როგორიც არის მმართველობითი უნარჩვევები, გამოცდილება და კვალიფიკაცია ამავე მიმართულებით. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა კანდიდატად 2 პერსონა, შალვა თადუმაძე და ნინო გოგნიაშვილი წარადგინა. სიაში ერთადერთი ქალი კანდიდატი სწორედ გოგნიაშვილია, რომელსაც საზოგადოება ნაკლებად იცნობს. სამართლის დოქტორი პოსტის დაკავების შემთხვევაში პროკურატურაში რეფორმას გაატარებს, რაც საკადრო ცვლილებებსაც გულისხმობს. უფრო მეტ საკუთარი გეგმების შესახებ გოგნიაშვილი 4 შაბათს საპროკურორო საბჭოს წევრებს მოუყვება. სტრუქტურული ცვლილებები განსახორციელებელი, ასევე მიდგომა ცალკეულ საკითხებთან დაკავშირებით,
რომელიც დახვეწა საჭიროებს გარკვეულწილად და ეს რეალურად ეს პრობლემები მეტნაკლებად არსებობს დღესდღეობით. პროკურორობის კანდიდატების შერჩევის პროცესთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა ქვეყნის პრეზიდენტმა. გიორგი მარგველაშვილის თქმით, არასწორია პერსონებზე საუბარი, მაშინ როდესაც სტრუქტურის დეპოლიტიზება ამ დრომდე ვერ მოხერხდა. პრეზიდენტი მიუთითებს, რომ კანდიდატებზე საუბარში მესამე სექტორის პრეტენზიები სისტემის მიმართ ჩაიკარგა. უნდა მოხდეს პროკურატურის დეპოლიტიზაცია, უნდა განხორციელდეს მთავარი პროკურორის შერჩევა ისე, რომ მქონდეს საზოგადოების მაღალი ნდობა, უნდა მომხდარიყო ამ პერიოდის განმავლობაში ძალიან აქტიური საჯარო კონსულტაციები. მე რამდენადაც ვაკვირდები პოლიტიკურ პროცესს, ასეთი საჯარო კონსულტაციები და აქტიური საზოგადოებრივი განხილვა არ მომხდარა. კიდევ ერთი კანდიდატი შალვა შავგულიძე, რომელიც ევროპულმა საქართველომ წარადგინა პროკურორობის კანდიდატად, დარწმუნებულია, რომ მხოლოდ ძლიერ საზოგადოებრივ წნეხს შეუძლია აიძულოს ქართული ოცნება დათმოს მთავარი პროკურორის თანამდებობა. მისი თქმით, ქართულმა ოცნებამ არ აიღო პასუხისმგებლობა, რომ თავად დაებლოგა პარტიისთვის არახელსაყრელი კანდიდატი. პრობლემა რაც ჭირს დღეს ჩვენს პროკურატურას და რა ამოცანის წინაშეც დადგება მთავარი პროკურორი, ეს არის, რომ მან უნდა შეძლოს პროკურატურის დამოუკიდებლობის უზრუნველყოფა პოლიტიკური გავლენებისგან, ანუ მართველი პოლიტიკური ძალის ნების გავლენისაგან. და ასეთ შემთხვევაში საზოგადოება ნახავს სამართლიანი კანონიერი პროკურატურის მუშაობის შედეგს და ხიბლს. მართლ პარტიაში ფავორიტების დასახელებისაგან თავს იკავებენ, თუმცა აცხადებენ, რომ შალვა თადუმაძე გამოცდილი კანდიდატია. ის, ვინც ნამდვილად არ იმსახურებს ქართული ოცნების სიმპათიას, შალვა შავგულიძეა. გია ვოლსკის თქმით, შავგულიძეს სამართლიანობის შეგრძნება აქვს დაკარგული. შალვა თადუმაძის პოლიტიკურ ნეიტრალიტეტში კი დარწმუნებულია. მე ვიცნობ შალვას, ვიცნობ ჯერ კიდევ იმ პერიოდიდან, როდესაც ის საადვოკატო საქმიანობას ეწეოდა და ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილების სფეროა, როდესაც ადამიანის უფლებებს იცავდა განსაკუთრებით ის კონკრეტულ სეგმენტზე მუშაობდა, ყველაზე მეტი თანამშრომლობა და შეხება პარლამენტს ჰქონდა მასთან. ძალიან კარგი თვისებებით გამოირჩევა, როგორც მოხელე, როგორც იურისტი, როგორც პროფესიონალი და შემიძლია ძალიან კარგად დავახასიათო. კატეგორიულად გამოვრიცხავ, რომ შალვა თადუმაძე მისი პათოსით, მისი დამოკიდებულებით საკითხების მიმართ გახდეს პოლიტიკურად ანგაჟირებული ამ თანამდებობაზე. რაც შეეხება შალვა შავგულიძეს, ვერ გამოვრიცხავ, მას საკმაოდ მძლავრი პოლიტიკური პლატფორმა აქვს და მას დაკარგული აქვს სამართლიანობის შეგრძნება. კომენტარს არ გავაკეთებ ბატონი გიავოვსკის ამ განცხადებაზე. მთავარი პროკურორის შერჩევის პროცესს ფორმალურს უწოდებს საპარლამენტო ოპოზიცია. ნაციონალურ მოძრაობაში დარწმუნებულები არიან, რომ პოსტს ის დაიკავებს, ვინც ბიძინა ივანიშვილის დაკვეთებს შეასრულებს. პატრიოტთა ალიანსმა საკუთარი კანდიდატის წარდგენის იდეა კი მხოლოდ კანდიდატების რეგისტრაციისა და წარდგენის ვადების დასრულების შემდეგ გააჟღერა. წესით ბატონმა შავგულიძემ უნდა მოხსნას თავისი კანდიდატურა და ფაქტობრივად დარჩება ორი, რაც იქნება კანონის დარღვევა. არ არის საჭირო, რომ მთავრობის თამაშში სამართლებრივ, ასე ვთქვათ, ნაწილში მიიღოს მონაწილეობა, მით უმეტეს ვიცით, ვინ იქნება კანდიდატი. ყველანი ვიყავით დარწმუნებული, რომ მთავარი ნიშანი უნდა ყოფილიყო მორჩილება ივანიშვილისადმი. ევროპულმა საქართველომ შესთავაზა ხელისუფლებას შალვა შავგულიძის კანდიდატურა, რომელზეც ვერც იმას იტყვიან, რომ მოქმედი ხელისუფლების სამსახურში ან წინა ხელისუფლების გავლენის ქვეშ იმყოფება. რაც შეეხება ბატონ თადუმაძეს, მას როგორც ბიძინა ივანიშვილის ყოფილ ადვოკატს და ქართული ოცნების იურისტს, რა თქმა უნდა, ამ პროცესში ვერ ექნება საზოგადოების ნდობა. არც ერთი კანდიდატი ჩვენ არ მოგწონს და ცხადია, მხარს არ დაუჭერს. შეიძლება ვიფიქროთ ჩვენს კანდიდატზე, არის ჯერ კონსულტაციები მინდარიობს ჩვენი პოლიტიკური ძალიდან წარმოდგენა. რატომ არ მოხდა სიაში ირაკლი ნადარეიშვილი, რომელიც ხელისუფლების კანდიდატად მოიაზრებოდა. მესამე სექტორში აღნიშნულს იუსტიციის სამინისტროს ტაქტიკური გადაწყვეტილებით ხსნიან. ამ სიაში ვერ მოხდა ბატონი ნადარეიშვილი, რომელიც არის მოქმედი პროკურორი. შესაძლოა მას პროკურორის საბჭოში მყოფი პროკურორების მხრიდან მიიღო მხარდაჭერა. ეს მხარდაჭერა შეიძლება ყოფილიყო გადამწყვეტ და გაყოფილიყო ხმები ბატონ ნადარეიშვილის და თქვა თადუმაძეს შორის კენჭისყრის დროს. შეიძლება ესეც ყოფილიყო ერთ-ერთი და რის გამოც ის არ დასახელდა. შეიძლება ამ სამ კანდიდატს შორის შალვას ვიცნობ, თადუმაძეს ერთ-ერთი კარგად ვიცნობ და ეხა ადამიანურად ის ნორმალური ახალგაზრდაა
ახალგაზრდა, თუმცა მე ნაკლებად მჯერა ადვოკატის გაპროკურორების, ხო, ეს დაახლოებით სქესის შეცვლის ტოფასია, ეს პოლიტიკური ტრანსგენდერს ვეძახდი და უშუალოდ იგივე კბილაშვილს რა. აღარ მინდა რომ ეს განმეორდეს. 4 შაბათს საპროკურორო საბჭოს წევრები კანდიდატებს მოусმენენ. ფარული კენჭისყრით გამოვლენილ ფავორიტ კანდიდატს კი მთავრობას გაუგზავნიან. ამის შემდეგ პროცესში საკანონმდებლო ორგანო ჩაერთვება. ახალი პროკურორი პარლამენტარებმა ხმათა უმრავლესობით ფარული კენჭისყრით უნდა დაამტკიცონ. სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა ალვაბრის რეზიდენციაში უშუალობის საბჭოს სხდომა პრეზიდენტის მიერ მოწვეულ სხდომას პრემიერ-მინისტრი და საბჭოს სრული შემადგენლობა დაესწრო. დღის წესრიგში მთავარი თემა ნატოს მოახლოებული სამიტი იყო. ბრიუსელში დაგეგმილ სამიტზე ქართულ დელეგაციას გიორგი მარგველაშვილი უხელმძღვანელებს. კიდევ რა საკითხებზე ისაუბრეს ხელისუფლების პირველმა პირებმა ანა ახალაია გვეტყვის. საქართველოს პრეზიდენტის მოწვევით პრეზიდენტის სასახლეში ეროვნული უშიშროების საბჭოს სხდომა გაიმართა, სადაც საბჭოს წევრებმა დღის წესრიგით გაწერილი საკითხები განიხილეს. აღნიშნულ საკითხებს შორის იყო 11 და 12 ივლისს ბრიუსელში დაგეგმილი ნატოს სამიტი და ასევე საქართველოს თავდაცვის სფეროში გატარებული რეფორმები. აღნიშნულ აუდიენციას ალვაბრის რეზიდენციაში ესწრებოდა საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი, საქართველოს პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე და ასევე საბჭოს სრული შემადგენლობა, როგორც აუდიენციის დასრულების შემდეგ მაღალი რანგის პირებმა განაცხადეს 11 და 12 ივლისს ბრიუსელში დაგეგმილი ნატოს სამიტი არის უპრეცედენტო შემთხვევა საქართველოსთვის და აღნიშნული ნამდვილად მიუთითებს იმაზე, რომ ნატოს დღის წესრიგში საქართველო ნამდვილად არის. ის საკითხები, რასაც ამერიკის პრეზიდენტი წამოწევს ნატოს კონტექსტში, აი ამ საკითხებზე იყო ზუსტად საუბარი, რომ საქართველო ამ თვალსაზრისით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთ-ერთი სამაგალითო ქვეყანაა, იმიტომ რომ პასუხისგებლობის გაზიარების თვალსაზრისით და თავდაცვის მიმართულებით ჩვენი ტვირთის აღების თვალსაზრისით ეს არის უპრეცედენტო მიღწევა, იმიტომ რომ საქართველოს თაობაზე ქვეყნის უსაფრთხოების საკითხებზე იმსჯერებენ ნატოს ქვეყნის ლიდერები. ეს არის პირველი შემთხვევა, ეს არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი აღნიშვნა იმ ფაქტისა, რომ საქართველოსა და ნატოს ურთიერთობა გადავიდა ახალ ეტაპზე. ვფიქრობ, რომ ის დღის წესრიგი, რომელიც არის შემუშავებული, ნათლად ასახავს იმ ძალიან მნიშვნელოვან პროგრესს, რაც ჩვენ მივაღწიეთ იმ რეფორმებით, რომელიც გატარდა ბოლო წლების განმავლობაში. ამ შეხვედრას ჩვენ აქტიურად გამოვიყენებთ იმისთვის, რომ ვისაუბროთ იმ პროგრესზე, რომელიც საქართველოს აქვს ევროატლანტიკური ინტეგრაციის მიმართულებით, იმ თავდაცვის რეფორმებზე, იმ რეფორმებზე, რომელიც განხორციელდა ქვეყნის პოლიტიკური, ეკონომიკური და დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერების მიმართულებით. ეროვნული უშიშროების საბჭოს სხდომა ალვაბრის რეზიდენციაში დაახლოებით 2 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. მადლობა, პირდაპირ ეთერში ანა ახალაია საუბრობდა. დღის მთავარი თემებით განვაგრძობთ გამოშვებას. უკვე რამდენიმე საათია სამართალდამცველები პრეზიდენტის სიძის დაჭრაში ეჭვმიტანილებს ეძებენ, თავად დაზარალებული კი გამოძიებასთან არ თანამშრომლობს. შინაგან საქმეთა სამინისტროში ამბობენ, რომ პრეზიდენტის სიძე მინდია გოგოჯური დაჭრის დეტალებზე არ საუბრობს და სამართალდამცველებს დამატებით ინფორმაციებს არ აწვდის. რა მოხდა და როდის გამოკითხავენ დაზარალებულს, სესილი ბოკერიაგი ამბობთ. რა მოხდა ლერმონტოვის ქუჩაზე და რა მიზეზით დაჭრეს პრეზიდენტის სიძე ამ დრომდე უცნობია. შემთხვევა ლერმონტოვის ქუჩაზე გვიან ღამით მოხდა. ეს ინფორმაცია თავად დაჭრილმა საოპერაციო ბლოკში შეყვანამდე უწყების თანამშრომლებს განუცხადა, თუმცა მომხდარის მიზეზებზე ვერ საუბრობენ მინდია გოგოჭურის ოჯახის წევრები და აცხადებენ, რომ მათ ამბავი დაჭრის შესახებ დილით ახლობლებისგან გაიგეს. აი ამ დილას ამ წუთას გავიგე. არაფერი სხვა მიწყაროდან დამირეკეს და ის არა ხო მიკითხეს როგორ არისო და რა ხდება ვერ გავიგე რა ხდება თქო მკითხე და ნუ აი მე მითხეს რომ რაღაცაო ისაო ფეხში ყოფილა დაჭრილიო მეტი არაფერი და იმ წუთში წამოვედი მე არაფერი თავის საქმეები ქონდა და თავის საქმეებს არ ვიცი ხო ისეთ მოტივი რა შეიძლება იყოს მოტივი არაფერი არ ვიცი გასწოლის ხმა გაიგო მე არა მე აი ვაპირებ რომ
ცოტა ხნის მერე მივიდე და რეანიმაციაშია ესე პრინციპში მე არც არავინ არ შემიშვებს. საოპერაციო ბლოკში შეყვანამდე მინდია გოგოჭურმა განაცხადა, რომ შემთხვევა მის საცხოვრებელ სახლთან სოლოლაკში მოხდა, თუმცა ამ ვერსიას არავინ არ ადასტურებს. ადგილობრივი მოსახლეობა კი აცხადებს, რომ ღამით მათ გასროლის ხმა არ გაუგიათ. ვიცნობთ თუ არა მინდიას? თქ, ჩვენ ხელშია გაზრდილი და როგორ არ ვიცნობდით ბავშვს. პოლიცია გვიან იყო მოსული. არ მინახი, არაფერი არ ვიცი მე. ავათავარ, არა. არავის არაფერი უკითხავს. გუშინ რამე გასროლის ხმა ხო? არც არაფერი არ გამიგია. რამე კონფლიქტი მოსულია ხოლმე? არა, ქეზოშია გაზრდილი ძალიან კაი ბავშვია. ვიცნობთ დედას მინდია გოგოჭურმა. ყველა აქ ცხოვრობს არ ვიცნობთ რა, ყველას ვიცნობთ ერთმანეთს. რომელსაც მოვიდა პოლიციის რომ გითხრათ? არ ვიცი სადაცაც შუაღამე იყო რა. საათი არ მინახი რა. თქვენ დაგიკაკვნეს კითხეს რამე? აბა ესე როგორ აგიხსნათ ხა ბატონო? ესე იგი დააკაკუნეს და მითხრეს საცხოვროს მოთხარ პირველად მესმის გვარი. პრეზიდენტის სიძე გვიან ღამით რესპუბლიკურ საავადმყოფოში 4 გამჭოლი ჭრილობით შეიყვანეს. დაზიანებები მას ბარძაყისა და წვივის არეში ჰქონდა მიყენებული. დაახლოებით 4 საათიანი ოპერაციის შემდეგ კი მინდია გოგოჭური მკურნალობას რეანიმაციულ განყოფილებაში აგრძელებს. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. აღინიშნებოდა გამჭოლი ცეცხლსასროლი ჭრილობები ორივე ბარძაყის და მარჯვენა წვივის არეში. ქირურგიული და ტრავმატოლოგიური ბრიგადის მიერ ჩატარდა ოპერაციული ჩარევა. რაიმე ესეთი სერიოზული დაზიანება, მაგისტრალური სიძარღვების დაზიანება არ აღინიშნება. ამ ეტაპზე პაციენტის ზოგადი მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ამჟამად იმყოფება რეანიმაციულ განყოფილებაში, რა თქმა უნდა, არა მარტივ სუნთქვაზე, კონტაქტურია. მომხდარზე ამ დრომდე დაკავებული არავინ არის. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით დაჭრილი კონტაქტურია, თუმცა გამოძიებასთან თანამშრომლობაზე უარს ამბობს. მომხდარზე კომენტარს არ აკეთებენ არც პრეზიდენტის ადმინისტრაციაში. ამ დრომდე უცნობი რჩება, რატომ გაიმეტეს ისევ პრეზიდენტის სიძე ცეცხლსასროლი ჭრილობებისთვის და არის თუ არა იდენტიფიცირებული პირი, რომელმაც სავარაუდოდ მინდია გოგოჭური უკვე მეორედ დაჭრა. უწყებას ამ დრომდე დაკავებული არავინ ჰყავს. გამოძიება კი ამჯერადაც იგივე მუხლით 117 ჯანმრთელობის განზრახ დაზიანების მუხლით მიმდინარეობს. და სულ ცოტა ხნის წინ გამოეხმაურა ქვეყნის პირველი პირის სიძის დაჭრის ფაქტს. შეგვიძლია მოვისმინოთ პრეზიდენტის კომენტარი. მოგახსენებთ ამ საკითხის თაობაზე მეც ის ვიცი, რასაც თქვენ ჟურნალისტები მედიიდან გვაწვდით ინფორმაციას. უფრო დამატებით ვერაფერს ვერ მოგახსენებთ. ბატონ პრეზიდენტი, ჩვენს ოჯახს უკავშირდება. დამატებით ვერაფერს ვერ მოგახსენებთ, უფრო მეც. გაერთიანდებიან თუ არა პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე და ქვეყნის პირველი პირი საპრეზიდენტო არჩევნებისთვის დავით უსუფაშვილის ღია წერილით შეთავაზებას და მოწოდებას გიორგი მარგველაშვილი ცოტა ხნის წინ გამოეხმაურა. თქვენ ქეთევან გრიგორაშვილის სიუჟეტში მოიცმენთ პრეზიდენტის ასევე პოლიტიკურ წრეებში გაკეთებულ განცხადებებს დავით უსუფაშვილის შეთავაზებაზე. ვითარება რთულია, ქვეყანა თავზე გვექცევა, ასე იწყება დავით უსუფაშვილის ღია წერილი, რომლითაც მან პრეზიდენტს მიმართა. პარლამენტის ყოფილმა თავმჯდომარემ გიორგი მარგველაშვილს ქვეყანაში არსებულ რთულ ვითარებაზე მიუთითა და პასუხისმგებლობის ერთად აღება ინგა გრიგოლიას გადაცემა რეაქციის პირდაპირი ეთერიდან შესთავაზა. უსუფაშვილმა ხაზგასმით აღნიშნა, რომ მთავარი პოლიტიკური ამოცანაა საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვების შემძლე გუნდის ფორმირება. მე მარგველაშვილს ვთავაზობ იმ პოლიტიკური გუნდის ფორმირებაში მონაწილეობას, რომელიც საპარლამენტო არჩევნებს მოიგებს. ჩემი ნათქვამი, რომ ოცნება სახელმწიფოს ვერ პატრონობს, ნაციონალური მოძრაობა სახელმწიფოს არყევს, ხოლო რუსეთი მას ანგრევს, ეს სამი პროცესი ერთდროულად ვერ პატრონობა, რყევა და ნგრევა, ეს სახელმწიფოს და ქვეყანას უკვე აყენებს სერიოზული საფრთხის წინაშე. მართველი გუნდი უსუფაშვილს და მარგველაშვილს თავიანთ განვლილი პოლიტიკური გზის გადახედვას და გადაწყვეტილების მხოლოდ ამის შემდეგ მიღებას ურჩევს. გიავოლსკისთვის საერთოდ გაუგებარია, სად დაიკავებს დავით უსუფაშვილი პოლიტიკურ ადგილს, რადგან ის ფიქრობს, რომ უსუფაშვილის პოზიციები ქართული ოცნების მხარდაჭერით იყო გაძლიერებული. უსუფაშვილს კარგად ვიცნობ, კარგი ურთიერთობა მქონდა, კარგი პარლამენტის თავმჯდომარე იყო. მოვაგონებ, რომ ქართული ოცნების მხარდაჭერით იყო მისი პოზიციები გაძლიერებული და მოვიგონებ იმასაც, რომ პარტიულ ფორმატში გადანაცვლებამ საკმაოდ შეურყია მას როგორც პოლიტიკოს ავტორიტეტი. ესეთ მძიმედ შევსებულ პოლიტიკურ ველზე და პოლიტიკურ ნიშების, ესეთი შევსების
პირობებში მე არ ვიცი დავით უსუფაშვილი სად მოძებნის თავის ადგილს. ნაციონალური მოძრაობისთვის უსუფაშვილის შეთავაზება ხიმილის მომგვრელი აღმოჩნდა, თუმცა ამაზე მეტად სურაბ მელიქიშვილი იმ ფაქტმა გაამხიარულა, რომ დავით უსუფაშვილი ქვეყნის ერთ-ერთ გადამჭერად საკუთარ თავს ასახელებს. ღია წერილის შეფასებაში ევროპული საქართველოს პოზიცია ყველასგან განსხვავებული აღმოჩნდა. ელენე ხოშტარიას თქმით, ყველა ოპოზიციური კანდიდატი მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით კი იმ მოცემულობაში, როცა შესაძლოა არჩევნების მეორე ტური დაიგეგმოს. ან ერთს ან მეორეს რა გაუკეთებიათ საერთოდ ისინი იყვნენ ბიძინა ივანიშვილთან ხელისუფლებაში და მის კარზე გამოიყურებოდნენ როგორც კაკუტა და ქუჩარა და მთელს ღამეებს ისინი ათენებდნენ დითირ ამბების წერაში ნაცვლად იმისა რომ ეზრუნათ რომელიმე პრობლემის მოსაგვარებლად რომელიმე ადამიანის პრობლემის მოსაგვარებლად არის შანსი იმისა რომ იყოს მეორე ტური უმრავლესობამ უარი უთხრას ქართული ოცნების კანდიდატს და რა თქმა უნდა უკვე მეორე ტურში უნდა მოხდეს გაერთიანება იმ კანდიდატის გარშემო რომელიც ყველაზე მეტ საპროტესტო ხმას მიიღებს. ამიტომ ნებისმიერი ოპოზიციური კანდიდატი მნიშვნელოვანია, თუმცა გადამწყვეტი ამ კონკრეტულ ვითარებაში არის ის, თუ რამდენად პრეზიდენტი თავად არის განწყობილი, რომ იყოს კანდიდატი, რამდენად თავად არის განწყობილი, რომ იბრძოლოს ქართულ ოცნებასთან. პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარის შეთავაზებას ექსპერტებიც აფასებენ. სკეპტიკურად უყურებ იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ მიუხედავად უსუფაშვილის ძალიან მაღალი ავტორიტეტის ის არ არის საჯარო პოლიტიკისთვის დაბადებული. თუ მას უნდა რომ წარმატებული იყოს, სჭირდება ქარიზმატული ლიდერი, დაახლოებით მიშა სააკაშვილის მიმართულების, პოპულისტი, ხო? ყოველ შემთხვევაში ზომიერად პოპულისტი მაინც. და ესეთმა ტანდემმა შეიძლება იმუშაოს ისე როგორც თავის დროზე ჟვანია სააკაშვილმა იმუშავა. შეძლებს თუ არა დავით უსუფაშვილი ახალი პოლიტიკური ცენტრის შექმნას. პარლამენტის ყოფილმა თავმჯდომარემ მოქმედ პრეზიდენტს ამ საკითხზე შეხვედრა ბრიუსელის ნატოს სამიტის დასრულების შემდეგ შესთავაზა, ამ შეთავაზებას კი გიორგი მარგულაშვილი უკვე დათანხმდა. წერილის ძირითად სულისკვეთებას შეფასების ნაწილში, ვითარების შეფასების ნაწილში მე ვიზიარებ. აგრეთვე მინდა გითხრათ, რომ ეს ერთი ნაწილია წერილის, შემდეგი არის კონკრეტული ნაბიჯები, თუ რა შეგვიძლია გავაკეთოთ და როგორ შეგვიძლია ვემსახუროთ ჩვენს ქვეყანას, მეც, ბატონი დავითიც და სხვა პოლიტიკური ლიდერები. ამის თაობაზე მე ბატონ დავითს გუშინაც ტელეფონით ვესაუბრე, ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს, აი სწორედ სამიტის მერე. ზურაბ პატარაძის შემცველად თორნიკე რიჟაძე დასახელდა ქართულმა ოცნებამ პოლიცსაბჭოზე აჭარის მთავრობის მეთაურის პოსტზე 5 კანდიდატურა განიხილა და მათგან უპირატესობა თორნიკე რიჟაძეს მიანიჭა. 29 წლის რიჟაძე დღემდე ენერგეტიკის ფონდის ხელმძღვანელია, იყო ენერგეტიკის მინისტრის მოადგილეც. ენერგეტიკის სამინისტრომდე თორნიკე რიჟაძე კომპანია აჭარის წყალი ჯორჯიას იურიდიულ დირექტორად მუშაობდა. რიჟაძე ქართული ოცნების რჩეულია, თუმცა პრეზიდენტმა კონსულტაციები აჭარის საკანონმდებლო ორგანოს ყველა ფრაქციასთან უნდა გაიაროს და მხოლოდ ამის შემდეგ წარადგინოს კანდიდატურა აჭარის საკანონმდებლო ორგანოში დასამტკიცებლად. როგორც პრეზიდენტის ადმინისტრაციაში დაანონსეს, კონსულტაციები ნატოს სამიტის შემდეგ მარგველაშვილის ქვეყანაში დაბრუნებისთანავე დაიწყება 2 დღის წინ აჭარის მთავრობის უკვე ყოფილმა თავმჯდომარემ ზურაბ პატარაძემ თანამდებობიდან წასვლის შესახებ განაცხადა. მინდა გაცნობოთ, რომ მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს კანდიდატურა მთავრობის თავმჯდომარეობის პოსტზე პრეზიდენტისათვის შეთავაზებული იქნება ბატონი თორნიკე რიჟაძის კანდიდატურა. მინდა კიდევ ერთხელ დავაფიქსირო სრული მზაობა იმ კონკრეტული პასუხისმგებლობისთვის, რასაც ითვალისწინებს აჭარის მთავრობის თავმჯდომარეობა. როგორც თქვენთვის ცნობილია, ჩვენი კონსტიტუცია ითვალისწინებს გარკვეულ პროცედურებს, ეს გახლავთ პრეზიდენტის მიერ ჩემი კანდიდატურის წარდგენა. ამ წარდგენის შემთხვევაში მე მზად ვარ წარმოვადგინო მთავრობის განახლებული შემადგენლობა და ასევე ის სამთავრობო პროგრამა, რომლითაც ჩვენ ვიმოქმედებთ აჭარის რეგიონში. ჩვენი მიზანი არის აჭარის რეგიონში მოვახდინოთ ხარისხობრივი და თვისობრივი ცვლილებები. ჩავდივარ აჭარაში სამიტის მერე და აჭარაში როგორც არის კანონმდებლობით განსაზღვრული, განვახორციელებ კონსულტაციებს და მხოლოდ შემდეგ მექნება შესაძლებლობა უკვე კონკრეტულად ამ კითხვას
პრემიერ-მინისტრს მოლოდინი აქვს, რომ სტრუქტურული ცვლილებების შედეგად 200-დან 259 მილიონ ლარამდე თანხა დაიზოგება. მამუკა ბახტაძე ჟურნალისტებმა შეკითხვა IDF-ის კვლევის შესახებ დაუსვეს, რომლის შეფასებითაც 2017 წლის დეკემბერში დაწყებულმა მთავრობის სტრუქტურულმა ცვლილებებმა ბიუროკრატიული ხარჯების შემცირება ვერ უზრუნველყო. ეგრეთ წოდებული მცირე მთავრობის ფორმირების პროცესში ხარვეზების არსებობის შესახებ სამოქალაქო სექტორი საუბრობს. ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტი იმის გასაჯაროებას მოითხოვს კონკრეტულად რა რაოდენობის თანხა დაიზოგება სამინისტროების ოპტიმიზაციით. IDF-ის დასკვნაში წერს, რომ წარსული პრაქტიკის გათვალისწინებით ასეთმა სტრუქტურულმა ცვლილებებმა ვერასოდეს უზრუნველყო ბიუროკრატიული ხარჯების ოპტიმიზაცია, ამიტომ ორგანიზაციის რეკომენდაცია რეალური ცვლილებების განხორციელებას უკავშირდება. ოპტიმიზაცია მიდის ზუსტად წინასწარ გაწერილი და საზოგადოებისთვის წინასწარ წარმოდგენილი გეგმის გარეშე. ამისათვის აუცილებელი არის, რომ საზოგადოებას ჰქონდეს საშუალება, რომ გაეცნოს კონკრეტულად რას გეგმავს მთავრობა. 3.9% იქნება ჩვენი მაქსიმალური ზღვარი, რომელიც არის მნიშვნელოვანი შემცირება დღეს არსებული ზღვარისა. დღეს არის თითქმის 4.3% მთლიანი შიდა პროდუქტის. 2 წლის განმავლობაში ჩვენ საუბრობთ 200-დან 250 მილიონ ლარამდე მნიშვნელოვან განაზოგზე. საკმაოდ საინტერესო იდეები და საინტერესო ხედვები შემოგთავაზა გამოკა ბახტაძემ. თუ კი რაიმე წინა რეფორმიდან არ არის საკმარისი, მე ვფიქრობ, ეს რეფორმა აი ამ ჩამორჩენას მნიშვნელოვნად შეარჩევს. თუ კი არ არის საკმარისი, მაგრამ მე ხშირ შემთხვევაში ვერ დავეყრდნობი ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის წიაღსულებს. სამწუხაროდ მესამე სექტორი ცდება, როცა ამას საუბრობს, იმიტომ რომ აქ საუბარი არ იყო სამინისტროების გაერთიანება. სამინისტროების გაერთიანება თავისი არსით ვერ დაზოგავს მილიონობით და 100-120 მილიონ ლარს, რომელსაც ჩვენ ვაპარაკობთ. ხორავას ქუჩის მკვლობის საქმის დროებითი საგამოძიებო კომისიის წევრებმა 51 სკოლის 2 პედაგოგი გამოგითხეს. დახურული სხდომის დეტალებზე დეპუტატები არ საუბრობენ, თუმცა ამბობენ, რომ მასწავლებლებს რაიმე დამატებითი სიახლე კომისიისთვის არ მიუწოდებიათ. პედაგოგების მიერ მიწოდებული ინფორმაცია კი კომისიის დასკვნაში აისახება. იგივე ინფორმაცია. იგივე კითხვები, არაფერი. მე ხო არა ვარ ძირითადი მოწვეული. 51 სკოლის პედაგოგები, რომლებიც შემთხვევის ადგილზე იმყოფებოდნენ უკვე მას მერე, რაც იქ განხორციელდა ეს ტრაგედია. ეს პროცესი დაიწყო უკვე რამდენიმე დღე არის და გაგრძელდება იმისით, რომ ყველა ადამიანი, ვისაც რაიმე შემხებლობა ჰქონდა 1 დეკემბერში მოხდა ტრაგედიასთან, იყო ჩვენს მიერ გამოკითხული. რაიმე განსაკუთრებული ახალი დეტალი არ დაუსახელებიათ. ისინი, ვისაც შეხვდნენ ეს ბავშვები ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით უშუალოდ ჩხუბში ჩართულნი არ ყოფილან, ანუ მათ შეხვდნენ 2 ბავშვი, რომელმაც უთხრეს, რომ ისინი მიდიოდნენ პედაგოგებთან. თუმცა შემდგომ აღმოჩნდა, რომ ეს 2 ბავშვიც ფიქსირდება იმ ეზოში. მანამდე ხორავის ქუჩაზე მკვლობის საქმის დროებითი საგამოძიებო კომისიის წევრებმა 2 არასრულწლოვანი გამოკითხეს. დეპუტატების ინფორმაციით არასრულწლოვნები არ არიან სისხლიანი გარჩევის უშუალო მონაწილეები, თუმცა არიან ამ ინციდენტის თვითმხილველები. კომისიის წარმომადგენლის დიმიტრი ცქიტიშვილის განცხადებით, მოწმებმა ისაუბრეს მომხდართან დაკავშირებით, თუმცა მნიშვნელოვანი ახალი დეტალი მოწმებს არ უთქვამთ. მიღებული ინფორმაცია კომისიის დასკვნაში აისახება. გამოკითხვის პროცესი მიმდინარეობს ფსიქოლოგების დახმარებით. ჩვენ ვცდილობთ, რომ მივიღოთ არასრულწლოვნებისგან დამატებითი ინფორმაცია. რთულია ეს ვინაიდან ძალიან დიდი ხანია გასული შემთხვევიდან, მაგრამ საგამოძიებო კომისია აკეთებს მაქსიმუმს, რომ მიიღოს შედეგი. მოწმეების გამოკითხვა მიმდინარეობდა არასრულწლოვნების და მაქსიმალურად თავს ვიყავით, რომ დეტალები გავახმაროთ. დღეს იქნება კიდე გამოკითხვები. არის თანამშრომლებს იყო რამდენიმე ადამიანზე, რომელსაც უმილისუფლება გამოიყენა, ხო, მაშინ, მაგრამ აქ ეს თითოეული ეს მოწმე რამდენად გულწრფელია, ამას მე ვერ განსხვავებ, რომ ბუნებრივია, მაგრამ ის რომ ჩვენებები სასამართლოზე და გამოძიებაში მიჩვეული უმეტეს შემთხვევაში ემთხვევა, რომ ალბათ ამაში რაღაცა ლოგიკა არის. არაფერი განსაკუთრებული დეტალი განსხვავებული არ ყოფილა, რაც თქვათ მანამდე არ ვიცოდეთ. ეს მოწმეები არიან თვითმხილველი მოწმეები და ჩვენ მაქსიმალურად დავსვით ის შეკითხვები, რომელიც გვინდოდა რომ მიგვეღო ამ საქმის უკეთესად შესწავლისთვის. რაიმე განსაკუთრებულ სიახლეზე საუბარი არ ყოფილა, დანარჩენს საგამოძიებო კომისიის ინტერესებიდან გამომდინარე ამ ეტაპზე ვერ გეტყვით. რამდენი მოწმე არის? 2. კი ბატონო. ვაგრძელებთ მასწავლებლების გამოკითხვას პარლამენტში, იგივე აი ამ სამკაციანი ჯგუფების ფარგლებში.
ვერაზე შენობის ფასადიდან, სადაც სამორინე ევროპაა განთავსებული, დაახლოებით 15 მეტრის სიმაღლიდან ფასადის საკმაოდ მოზრდილი ფრაგმენტი ჩამოვარდა. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა, ადგილზე მობილიზებული იყო საპატრულო პოლიცია, სახანძრო და სამაშველო ბრიგადები. ვინ არ დაშავებულა? მე ვიზექი იქ და მოვასწარე და გამოსა, მაგრამ მაინც არ დამეც. ბიბლიოთეკაა და რა ბევრი ოფისებია. ზემოთ ვიყავი და ხმა გავიგონე პროსო და უთო ჩამოვედი და ნახე საქმე ეს არის საერთოდ. ეგეთი არა. ეს ვიცი ბიბლიოთეკა არის შემიაზეთ. და ნაკითხე ხარი ფუნქციონირებს, უფრო ხარი ფუნქციონირებს. ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონოდ გადაკვეთის ბრალდებით კიდევ ერთი მოქალაქე დააკავეს რუსმა ოკუპანტებმა გორის რაიონის სოფელ ახალუბნის მკვიდრი გაიტაცეს. დაკავებულია 24 წლის გიორგი ქუჯაშვილი. ახალგაზრდის დაკავება დღეს უკვე მეორე შემთხვევა, რამდენიმე საათის წინ ზემო არცევთან რუსმა სამხედროებმა სოფელ ახრისის მკვიდრი პაატა არაქელოვი გაიტაცეს. დაკავების ფაქტის შესახებ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში აცხადებენ, რომ ამოქმედებულია ცხელი ხაზი და ინფორმირებულია ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია. საომარ ზონაში აღმოჩენილი უკრაინული სოფელი, ადგილი, რომელსაც სულ რამდენიმე ადამიანი შემორჩა. როგორც ცხოვრობენ იქ ცეცხლის ხაზზე, ნახეთ რადიო თავისუფლების სიუჟეტში. ადრე ეს სოფელი 10-მდე მაცხოვრებელს ითვლიდა, ამ დღეებში კი მხოლოდ 4 იყვნენ. ეს გახლავთ ვოდიანოე მარიუპოლის მახლობლად მდებარე სოფელი. აქ დარჩენას ცოტანი თუ ბედავენ, ვინაიდან ამ რაიონში სოფლებს ყოველდღე უშვენენ ცეცხლს. შეტაკების ხაზზე კი პრაქტიკულად განუწყვეტლივ მიმდინარეობს ბრძოლები. მოხალისეები ჩამოვიდნენ, ჩამოიტანეს. პრინციპში ბურღულეული საკმარისი გვაქვს და ვიფიქრეთ ადგილობრივ მოსახლეობას დავეხმაროთ. ეს შენია, ეს 7 ტომარაა, ეს საერთოა, ყველას თითო ტომარა რჩება, ძალიან კარგი. მე 2 ტომარა მერგება, რადგან თქვენთვის ვათრებდი ტომრებს, გინაწილებდით. ქალაქში და მეგობრებთან ვამბობდით, ჩემს დაბადების დღეზე მთელი სოფელი მოვიდა მეთქი. სულ რამდენი ადამიანი ცხოვრობს სოფელშიო? 10 მეთქი უპასუხე. მთელი სოფელი მოვიდა. თავარი ისაა, რომ სამხედროები არ გვაწუხებენ. ძალიან პატივს გცემენ და გვიცავენ. გულწრფელად გეუბნებით. Мы это не считаем. Мы так, что войдет на переднее сиденье, то твое. უჩემოთ მიქონდათ და ყველას არ წაუღია. Пойди в подвале. А что нельзя? Так я спрашиваю. Так я тебе кину. Я сначала кинусь, а потом кинусь. Ты зарабатываешь, а не я. დაკვლავ საქართველოს საერთაშორისო დღეები აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტში პროექტის ფარგლებში პირველი ღონისძიება ინდოეთს მიეძღვნა. სასწავლო წლის დასასრულს უნივერსიტეტმა საქართველო-ინდოეთს შორის დიპლომატიური ურთიერთობების დამყარებიდან 25 წლის თავისადმი მიძღვნილ საღამოს უმასპინძლა. ღონისძიებაზე წარმოდგენილი იყო დღემდე გამოუქვეყნებელი ფოტოების გამოფენა, რომელზეც ასახულია ინდოეთის პრეზიდენტების, პრემიერ-მინისტრებისა და ბოლივუდის ვარსკვლავების ვიზიტები საქართველოში. დღეს გახლავთ ძალიან საინტერესო ღონისძიება აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტში, კერძოდ საქართველოსა და ინდოეთის 25 წლიანი დიპლომატიური ურთიერთობების აღსანიშნავად იმართება ძალიან კარგი ღონისძიება. მოგეხსენებათ, ჩვენს უნივერსიტეტში არის მოქმედებს ინგლისურენოვანი პროგრამები და სწავლობს არაერთი სტუდენტი ინდოეთის რესპუბლიკიდან. შესაბამისად, ძალიან საინტერესო ღონისძიება გველოდება წინ. ღონისძიებაში აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტის ადმინისტრაციასთან ერთად ჩართულები არიან ინდოეთისა და საქართველოს კულტურულ ურთიერთობათა პალატის წარმომადგენლები, საქართველოს საკონსულოს წარმომადგენლები
და არაერთი კიდევ სხვა პარტნიორი, რომელსაც ძალიან დიდ მადლობას უხდი მე ყველას. ფიქრობ, რომ ჩვენი სტუდენტებისთვის, ყველასთვის ძალიან საინტერესო ღონისძიება გველის. ასეთი იყო ბოლო ინფორმაცია ამ დროისთვის. მე ორშაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.